რუსეთ-თურქეთის 1867-68 წლების ომის დროს დაძაბულობამ კრიტიკულ ზვარს მიაღწია. საქმეში გავლენიანი ევროპა ჩაერთო. 1868 წლის ბერლინის კონგრესი თურქეთმა ბათუმი დათმო. რუსეთმა კი ვალდებულება აიღო იგი პორტო ფრანკოდ გამოეცხადებინა. პორტო ფრანკო თავისუფალ პორტს ნიშნავს იტალიურიდან. მისი არსი თავისუფალ ზონაში საქონლის უბაჟოდ შემოტანაა, რაც კაპიტალის სწრაფ დაგროვებას უწყობს ხელს. 20 ოქტომბერს ბათუმს 4 საბაჟო კარი დაუწესდა. ოზურგეთისკენ, აჭარისკენ, ართვინისკენ და ტრაპიზონისკენ. ვაჭრობა მხოლოდ თავისუფალ ზონაში შეიძლებოდა, რომელმაც 2000 დესეტინა შეადგინა. ერთბაშად მოაწყდა ხალხი ბათუმს მთელი მსოფლიოდან. სასტუმროების ფასი 40-ჯერ გაიზარდა. მომრავლდნენ თაღლითები, ზოგი მამულს რამდენიმეჯერ ყიდდა, ზოგი სულაც სხვის ქონებას ასაღებდა. 1880 წელს ბათუმში 725 გემი შემოვიდა. 1882 წელს მილიონი ფრანკი საქონელი შემოიტანეს და 6-ჯერ მეტი გაიტანეს. 1884 წელს 2,701,105 ტონა საქონელი შემოვიდა ბათუმის პორტში. შემოქონდა შაქარი, კონსერვი, დამარილებული თევზი, ლითონი, ტექნიკა, ავეჯი, აგური, წებო, ასფალტი. გაქონდათ მატყლი, ბამბა, აბრეშუმი, ხე-ტყე, ტყავი, ბეწვეული, ხალიჩა, მანგანუმი, სიმინდი, ხორბალი, ბზა, ღვინო. 1884 წელს აიგო 305 სახლი, 4 ფაბრიკა, 8 სასტუმრო, 27 მაღაზია, 101 ტონე. გაშენდა ქალაქის ბაღი და ზღვისპირა ბულვარი, საერთაშორისო სტანდარტებით მოეწყო პორტი, შემოვიდა რკინიგზა, გაიყვანეს სასმელი წყალი, დააგეს ქუჩები, დაშარჭაობები. ამასობაში პორტო ფრანკოს უარყოფითმა მხარეებმაც იჩინა თავი. მუჰაჯირობამ საგრძნობლად შეამცირა მიწადმოქმედება და გართულდა სოფლის ურთიერთობა ქალაქთან. გლეხს წარმოდგენაც კი არ ჰქონდა მსოფლიოს ეკონომიკური ინოვაციების შესახებ. მხოლოდ იმას ხვდებოდა, რომ საქონელი ოჯახში ვეღარ მიქონდა. ხშირად ჯარემი სანაცვლოდ ცხენსაც კი ერთმევდნენ. დაუცველი იყო საზღვარი თურქეთთან და კონტრაბანდა ჩვეულებრივი ამბავი გახდა. განსაკუთრებით ქალები გამოირჩეოდნენ დიდი გონებამახვილებით. იმატა მუჰაჯირობა მოსმალეთში. ცარიზმს კი ისაწუხებდა, რომ პორტო ფრანკო სამხედრო დანიშნულების მშენებლობას უბრძალავდა და ბათუმს საომარი ინტერესებით ვეღარ იყენებდა. მოიმიზეზა საზოგადოებრივი აზრი და ბათუმის პორტში შემოსულ სპარსეთის საექსპორტო საქონელზე ბაჟი დააწესა. ერთი კი შეშფოთდა ევროპა, მაგრამ მალევე გამოძებნა ახალი სატრანზიტო გზა ტრაპიზონზე გავლით. რუსეთსაც ბევრი აღარ უფიქრია და 1886 წლის 27 ივნისს ბათუმის პორტო ფრანკო თვითნებურად გააუქმა.